უკრაინაში შეჭრის დღიდან არაერთმა ქვეყანამ თუ კერძო კომპანიამ დაუწესა რუსეთს სანქცია და ეს პროცესი დღემდე გრძელდება და ყოველდღურად სულ უფრო მეტად ფართოვდება როგორც სფეროები, რომელსაც შეეხება სანქციები და ასევე ქვეყნების და კომპანიების ჩამონათვალიც. რუსეთი მის წინააღმდეგ გამოქმედებული სანქციების რაოდენობით უსწრებს ირანს, სირიას და ჩრდილოეთ კორეას. საინტერესოა ერთის მხრივ თუ რა სანქციები დაედო რუსეთს საქამდე და როგორი იქნება ამ სანქციების გავლენა რუსეთის ეკონომიკაზე, ასევე გლობალურ ეკონომიკაზე და უშუალოდ ყოველივე რას უქადის პუტინს. საინტერესო რაღაც ახსენეთ სანქციების რაოდენობის კუთხით და მართალია ყოველ რაღაც ყოველდღურად ახალ-ახალი სანქციები წესდება და იზრდება მის რაოდენობა, თუმცა სხვადასხვა ტიპის სანქციებს ერთნაირი შედეგი არ ექნება არც რუსეთის ეკონომიკაზე და არც სარგებლის თვალსაზრისით უკრაინის შემთხვევაში. ამიტომ მნიშვნელოვანია შევხედოთ თუ რა ტიპის სანქციები წესდება და ძირთადად ეს სანქციები უკავშირდება ფინანსურ სექტორს. ძიმე სანქციები რუსეთისთვის იქნება იმ შემთხვევაში, თუ კი ეს იქნება დაწესებული რუსეთის ნავთობისა და გაზის ინდუსტრიაზე. სწორედ ეს იქ მთავრობასთან მოკავათებული ოლიგარქები და ასე შემდეგ, ანუ ესე რომ ვთქვათ, მთავრობის ხელშეწყობით შექმნილის ოლიგარქიული სისტემა, ის ქსელი და ის მთლიანად სამთავრობო ელიტა მთლიანად დაკავშირებულია, როგორც მთლიანად რუსეთის ეკონომიკა დაკავშირებულია ნავთობისა და გაზის ინდუსტრიასთან. ნავთობისა და გაზის ინდუსტრია არის ძირითადი მამოძრავებელი რუსეთის ეკონომიკის, ასევე რუსეთის ფისკალური შემოსავლების 1/13-ზე მეტი სწორედ აქედან მოდის. თუ ამ სექტორზე იქნება სანქციები დაწესებული, ამ შემთხვევაში დადგება რუსეთი მძიმე ეკონომიკური პრობლემის წინაშე. ეს არ ნიშნავს, რომ ეხლა არ დგას მძიმე ეკონომიკური პრობლემის წინაშე, მაგრამ ეს სანქციები უნდა მოდიოდეს მაგალითად ისეთი ქვეყნებიდან, როგორიცაა ჩინეთი. თუმცა ვიცით, რომ ამ შემთხვევაში ჩინეთსა და რუსეთს შორის არსებული სიტუაციიდან არ არის მოსალოდნელი, რომ ჩინეთის მხრიდან რაიმე ტიპის სანქციები კი არა, არამედ სხვა ევროპის ან ამერიკის მიერ დაწესებული სანქციებისთვის შეერთების კუთხითაც არ იქნება ნაბიჯი გადაგმული. პირიქით, ამ სანქციებიდან თავის დაღწევის საშუალება შეიძლება აღმოჩნდეს ჩინეთი ამ შემთხვევაში რუსეთისთვის. ამერიკის მხრიდან ნავთობის იმპორტზე სანქცია დაწესდა, ანუ შეზღუდა დაწესდა, მაგრამ მნიშვნელოვანია ვნახოთ ამერიკას გახკონდა თუ არა რუსეთიდან საერთოდ ნავთობი. ანუ რუსეთის ენერგეტიკის მომხმარებელი არის ევროპა. მნიშვნელოვანი წილი, აი კონკრეტულად ეს ქვეყნებია გერმანია, ჰოლანდია, იტალია და მათ შორის არის სხვა ქვეყნები, იგივე უნგრეთი, პოლონეთი, მაგრამ უფრო მცირედ. ეს სამი ქვეყანა ძირითადად ამ სამი ქვეყნის მიერ ენერგეტიკულ რესურსებზე უარის თქმა გამოიწვევს ძალიან ძიმე შედეგებს რუსული ეკონომიკისთვის. რუსეთიდან ამერიკაში ექსპორტირებული ნავთობი არის მთლიანად რუსეთის ექსპორტის 1%-იც არ არის, 0.9%-ია. თუ ამ სანქციას, ანუ ამ ტიპის სანქციას სხვა ქვეყნები არ შეუერთდა და მათ შორის, ანუ უმნიშვნელოვანესია, რომ ევროპის ქვეყნები შეუერთდნენ, თუ არ შეუერთდა, ამან შეიძლება საერთოდ საპირისპირო შედეგი მიიღოს. ანუ მაგალითად დაანონსა ამერიკის მიერ, რომ ესე და ესე იგეგმებოდა ნავთობზე ემბარგოს დადება, დილით ბაზრები რო გაიხსნა, ნახეთ, რომ ეს ყისიერად აისახა, უკვე მხოლოდ ანონსი აისახა ნავთობის ფაზე. ნავთობის ფასი ყისიერად გაიზარდა და ის მიუახლოვდა 2008 წლის მაჩვენებლებს. თუ სხვა ქვეყნებმა არ შეამცირეს იმპორტი რუსეთიდან ამ ნავთობის, ეს პირიქით რუსეთის შემოსავლებს კიდევ უფრო მეტად გაზრდის. ანუ მიხვდით, ამ რესურსებიდან შემოსავლები კიდევ უფრო მეტად გაიზრდება. ვინაიდან ფასი გაიზრდება იგივე მოცულობის ნავთობი თუ გავიდა ისევ ევროპაში ან სხვა ქვეყნებში, ბუნებრივია ის შემოსავლებს გაზრდის და უკუ ეფექტიც კი ექნება. ხედავდით ბოლო წლებში ესე ტენდენციას, რომ სადაც მარტივად შეიძლებოდა იგივე ფინანსური თვალსაზრისით ეს იქნებოდა ვალი თუ ინვესტიციები, ამ კუთხით რუსეთის დამოკიდებულება ევროპაზე მცირდებოდა, მაგრამ ენერგეტიკის კუთხით იზრდებოდა, სადაც უარის თქმა ნაკლებად შეუძლია, ანუ დანაკარგი ორივე მხრიდან მეტია. რუსეთში სადღაც 300-მდე ბანკია, აქედან ყველაზე დიდი ბანკი არის
Сбербанки. Иги ухедаут, что Сбербанки арари кундац им свипти системи дан гамортули. Ухедаут, что Газпромбанки арари свипти системи дан гамортули. Ухедаут, что эсет шерчевитат мохта им торо. Ам ори банки спиробитат свипти системи дан гамортуа нишнау даро, автоматурат нишнау даро, Европа ам шем тваши, иги ам энергоресурсебзе вачропасе уар ситхода Русеттан. Русеттис Центральный банк дает санкции, и Саерташорис резервов, Вергамо и Ханев, Ромелит, Болот, Слепший, Болот, Хутицелия, Арсебита, Изрдеба, Маграм, Эсколапери, Изрдеба, да, Рис Харзе, Эрти, Изрдеба, да, Чинури, Юанис Харзе, ану, Русети, Ми Саерташорис, Саото, резервов, Зрдида, Ара, Доларис, Ан, Еврос Харзе. Араме чинури валюты из Харцетас, из резервов гачния чинечан, саутор резервов, нишнован нацил, меори нацил зрдида, окрос Харцетан, дрес русец упромети окроалч, видре рамдениме цлисцин гачта. Амит имист кмарминдаро, вуй мартиват гадайтанс русети амколаперц, цхаде ахар гадайтанс мара, эс исетим дзиме арари, рогорц ари холмес азогадоебистуис мицодебули, рогорц ари магалитат медиаши гашгадебули да гахмованебули. Русетис Плиан экономики зуди дестинации были Московши, таха, плюс какие-то Питерши, Ромелиц, клиент так, а уж не помню, ам цире джубс, аном цире мартово баше Путин, да мизгари муцваше вихоп, или да стат, аем шентроваше, зустат, аем наутобзе, да цесепули их не баесту, газе, да цесепули эмбарго, зустат мадзе айсахе. Ам омри шентком, шейзле баесе пкватро, гай хуйца Европам, рагац найрат, да укуэ саубария митис имазеро, иги ва атом энергия за гатавит, не ромелиц, чем я цакмо, усабтхуа да митумете сай, цуане политика стан, залин, შესაბამის ობაშია ვიდრე სხვა ტიპის ენერგია, აი თუნდაც იგივე ნავთობის მოპოვება და ასე შემდეგ, აი იგივე მაგალითად გერმანია, რომელიც უარს ამბობდა იგივე ბირთული ენერგიის გამოყენებაზე და მაგალითად რუსეთიდან ენერგიის იმპორტს უფრო ამჯობინებდა და შესაბამისად იზრდებოდა წლიდან წლამდე რუსეთიდან ენერგორესურსების იმპორტი. ევროპაში მოხმარებული გაზის 90% არის იმპორტირებული და აქედან ამ 90%-ის 40%-ზე მეტია რუსეთიდან იმპორტი. Цотар тулия, что мохтез амхола призгадат хоба ирт твеши да ор твеши. Зогадат из тундац им финансов сектор сутац себули санкциеве, туар мохта ам санкциебез, буне брюя шемсугу кеба ан, тавис аридеби сашуалебе би армодзеб на русетма. Буне брюя рад супром мети дрогава мит хором дзиме да из ахтуба русет, с экономика земаграм. Хедау тру ам шем тваши, Видео Саерташорисо гадахти системис, фасазрисдан чинетши, сагадасха чинети системастан миертебазе асаубари русетис пирдан да ам кутхитат шелеба нацилобрив ам финансур сакциебсац тави дагхциос, маграм амис шемхведри пасухи икнеба исев моориги да хелахали, ану дроши мудмиват хелахали санкциебис дацесеба да максималур изолациаши мокцева.